მოგესალმებით. ჩვენი დღევანდელი შეხვედრის თემას წარმოადგენს დაანონსებული საჯარო გაშლის თემა, ტაროს საჯარო გაშლის თემა. რა უნდა დატოვოთ წარსულში? ვფიქრობ, საინტერესო თემაა და ამ კონკრეტული საჯარო სეანსის ფორმატში თქვენ მიიღებთ ისეთ ხედვას, ისეთ რჩევებს ტაროსგან, რომელიც დაგეხმარებათ უფრო მსუბუქად, უფრო მარტივად და გაცნობიერებულად მიიღოთ გადაწყვეტილებები თქვენს ამჟამინდელ ცხოვრებისეულ თემებთან და გამოწვევებთან დაკავშირებით. განთავისუფლდეთ ისეთი შემზღუდველი რწმუნებულებებისგან, შეხედულებებისგან, ან თუნდაც კონკრეტული ადამიანებისგან, ურთიერთობებისგან, რომლებიც გზღუდავენ, ხელს გიშლიან განვითარებაში, ხელს გიშლიან თქვენი ცხოვრების უფრო გაფართოებაში, თქვენი ხედვის მასშტაბების გაფართოებაში, მაგრამ გარკვეული შინაგანი კომპლექსებიდან ან ენერგეტიკული ბლოკებიდან გამომდინარე, თქვენ ვერ დგავთ ისეთ გადამწყვეტ ნაბიჯებს, ვერ თავისუფლდებით ამ ენერგეტიკული ერთგვარი ბორკილებისგან და შესაბამისად რჩებით იმ ჩარჩოებში, რომელიც აღარ გაძლევთ არაფერს განვითარების თვალსაზრისით, სიკეთის თვალსაზრისით და მიაქვს თქვენგან ენერგია, ჭამს თქვენს სასიცოცხლო პოტენციალს, თუ შეიძლება ასეც ითქვას, ხომ? ყველაფერი ის, რაც აღარ ემსახურება ადამიანის საუკეთესო ინტერესებს, საუკეთესო განვითარებას, ბუნებრივია, ის უკვე ერთგვარი პარაზიტის სახით იქცევა ადამიანის ცხოვრებაში და ჭამს მის დროს, რაც ყველაზე ფასეულია ადამიანისთვის, ჭამს მის სასიცოცხლო პოტენციალს, ხომ? მიდის ყურადღების ენერგია იმ მიმართულებით, რომელიც აღარ ემსახურება კონკრეტული ინდივიდის განვითარებას და გაფართოებას. აი, ასეთი იქნება ჩვენი დღევანდელი თემა. მოგეხსენებათ, ტრადიციულად ვაკეთებ ხოლმე სანთლებით და წარმოდგენილი მაქვს დღესაც ალტარზე სამი ფერის სანთელი, ეს არის წითელი, ყვითელი და ლურჯი ფერის სანთელი. ვარიანტებიც იქნება შესაბამისი, წითელი არის პირველი ვარიანტი, ყვითელი მეორე ვარიანტი, ლურჯი მესამე ვარიანტი. აერჩიეთ ინტუიციურად და მე პირდაპირ დავიწყებ უკვე სპონტანურად არკანების დასტიდან ამოღებას. საჯარო გაშლას გავაკეთებ თოტის ტაროს დასტით და ვნახოთ რა რჩევებს მოგცემთ ტარო და როგორ დაგანახებთ თქვენს მოცემულობას, ხომ? სანამ უშუალოდ გადავიდოდე არკანების წარმოდგენაზე, ამოღებაზე მთლიანი დასტიდან, მანამდე ტრადიციულად გავაჟღერებთ ჩემს თხოვნას, გააზიაროთ, დაალაიქოთ ვიდეო, დამიწეროთ თქვენი შთაბეჭდილებები, რა თქმა უნდა, ჩანაწერის მოსმენის შემდგომ, რა რეზონირდება თქვენთან, რას თვლით, რომ თქვენია, რა შეგეხოთ სენსიტიურად და ასე შემდეგ, ასევე გამიზიარეთ თქვენი იდეები მომავალ საჯარო გაშლებთან დაკავშირებით და თუ იქნება საინტერესო შემოთავაზება და განსხვავებული ის, რასაც უახლოეს პერიოდში არ გამიკეთებია ტაროს სეანსი, არ ჩამიტარებია, ან რაიმე ისეთი განსხვავებული, რასაც მე არ მიფიქრია, რა თქმა უნდა, გავითვალისწინებთ თქვენს აზრს, კომენტარებს მე ყოველთვის ვკითხულობ და შესაბამისად შემოგთავაზებთ უახლოეს მომავალში იმ თემაზე, რასაც თქვენ დამიწერთ კომენტარებში, შესაბამის ჩანაწერს საჯარო გაშლის სახით. და მოდით ვნახოთ, მე ახლა ავიღებ ვარიანტებს, უფრო სწორედ სანთლებს.
მოდით ვნახოთ პირველი ვარიანტი, ანუ წითელი ფერის სანთელი. და რა ამოვა თქვენს თვალწინ? ამოვიღებ. პირველი ვარიანტის წარმომადგენლებისთვის მოვატარებ ცეცხლზე მაინც. დასდას კი გაწმენდილი და დამუხტულია, მაგრამ მაინც დაიმუხტოს ცეცხლის სტიქით კიდევ ერთხელ, რათა მოგვეწოდოს მაქსიმალურად რეალური ხედვა მოგცეს და რეალური ინფორმაცია მოგვეწოდოს, ხო? პირველი ვარიანტის წარმომადგენლებისთვის რა უნდა დატოვოთ წარსულში? რა უნდა დატოვოთ წარსულში? საინტერესოა ძალიან. რა უნდა დატოვოთ წარსულში? 4 არკანი ამოვიღე, სავსებით საკმარისია ვფიქრობ. ამ შეკითხვაზე პასუხისთვის პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ თქვენ თავად ამოდიხართ. თქვენი სიგნიფიკატორი მართალია ასე კონკრეტულად არ მიკითხავს, მაგრამ თქვენ თავად ამოდიხართ როგორც თასების დედოფალი. დიდი ალბათობით პირველი ვარიანტი ვინც აერჩიეთ, თქვენ ბრძანდებით საკმაოდ ემოციური, ესეთი ემპათიური ადამიანი, რომლისთვისაც თანაგრძნობა, გაჭირვებულის დახმარება, გაჭირვებულს პირობითად ვამბობ, ხო, ეს გაჭირვებული, ანუ ენერგეტიკულად მინუსში მყოფი ადამიანი შეიძლება ნებისმიერი ვინმე იყოს, ხო? ოჯახის წევრი შეიძლება იყოს, ნათესავი შეიძლება იყოს, მეზობელი შეიძლება იყოს, დედმამიშვილი და ასე შემდეგ, ხო? ყველა ადამიანისთვის ეს ინდივიდუალური სფეროა. ინდივიდუალურად შეეხება ყველას, რა თქმა უნდა, მაგრამ აქ ენერგეტიკული ფონი არის ზოგადი ყველა თქვენთაგანისთვის, რომ თქვენი ხასიათის მთავარი შტრიხი არის ის, რომ თქვენ შეგიძლიათ თქვენი ენერგია, თქვენი სითბო, თქვენი სიყვარულის უნარი უშურველად გაუზიაროთ თქვენს გარემოცვას, დაეხმაროთ მათ, ვისაც აქვს გარკვეული პრობლემები და სირთულეები ცხოვრებაში და გადის რთულ ეტაპს ცხოვრების და დაეხმაროთ გაშლილი, ასე ვთქვათ, გახსნილი გულით, ხო? ამით, რა თქმა უნდა, ის ადამიანები, რომლებიც იმყოფებიან ენერგეტიკულ მინუსში, არ არიან განვითარებისკენ სწრაფვა მათთვის უცხოა, თუ შეიძლება ასე ითქვას. და იმყოფებიან ერთგვარად ტოქსიკურ წრეში, ტოქსიკურ მოჯადოებულ წრეში, რა თქმა უნდა, ასეთი ადამიანები თავად არ არიან ქმნადნი, თავად არ არიან შემოქმედებითნი, არ შეუძლიათ არაფრის შექმნა, მათ შორის საკუთარი ცხოვრების აშენება და ამიტომ ისინი იძულებულნი არიან. ბჭყალებში ვსვავ ამ სიტყვას, იძულებულს, რომ სხვისგან გაქაჩონეს ენერგია და სხვისგან მიიღონ ის, რასაც თავად ვერ გამოიმუშავებენ, თუნდაც საკუთარი თავისთვის და საკუთარი ცხოვრებისთვის. და ვინ არის ის ადამიანი, ვისგანაც შეუძლიათ ამ ენერგიის წაღება, ხო? ეს არის ის ადამიანი, რომელიც ყველაზე მეტად არის ემოციურ ბმაში მასთან. ამ შემთხვევაში თქვენ, თასების დედოფალი, არის ასეთი ენერგეტიკული პარაზიტებისთვის საუკეთესო საკვები, ასე უხეშად ვიტყვი პირდაპირ, რომ დაჯდნენ, დასხდნენ ამ ადამიანის ენერგეტიკულ ველზე და წაიღონ მისგან ენერგია. აქ ახლა იმიტომ საუბრობ ამ ყველაფერს, იმიტომ საუბრობ, რომ თქვენ წარსულში უნდა დატოვოთ სწორედ ასეთი ენერგეტიკული კავშირები, რომლებიც თქვენგან მუდმივად მოითხოვენ რაღაცას. და ეს რაღაცა არის ვიღაცისთვის სიყვარული და ემპათია, ვიღაცისთვის ფული და ფინანსები, ვიღაცისთვის დრო, სასიცოცხლო პოტენციალი, თქვენი გამინუსების ხარჯზე ეს ადამიანები ინარჩუნებენ სიცოცხლეს, ინარჩუნებენ რეალობას და აგრძელებენ ცხოვრებას
მიუხედავად იმისა, რომ თავად ისინი არ არიან შემოქმედებითნი, ისინი არ არიან ქმნადნი, როგორც აღნიშნე, და არ არიან რეალიზებულები, ხო? შეიძლება აქ ჩვენ ვუყურებდეთ ისეთი ტოქსიკურ წრეს ადამიანისას ან ადამიანებისას, რომლებიც ვიღაცა შეიძლება იყოს ალკოჰოლზე დამოკიდებული, ვიღაცა ნარკოტიკზე, ან ვიღაცა თამაშობდეს, იმიტომ რომ რატომ ესე ძიმედ რატომ საუბრობ, ხო? ამოდის ისეთი არკანების კომბინაცია და განსაკუთრებით არკანია შმაკი, რომელიც სწორედ ასეთ მიჯაჭვულობებზე საუბრობს და ის მუდმივად ითხოვს რაღაცას. ის პიროვნება თქვენგან. და როგორც კი თქვენ საპირისპირო სურვილები გიჩნდებათ და ითხოვთ მისგან რაიმეს, მას არასოდეს არ აქვს რესურსი იმისთვის, რომ თქვენი თხოვნა და აკმაყოფილოს გაითვალისწინოს, ხომ? სულ რაღაცა პრობლემებშია, სულ რაღაცა ფინანსურ კრიზისშია, სულ რაღაცა არ ყოფნის, აი ესეთი ადამიანები სულ წუწუნებენ, სულ ნეგატივს აფრქვევენ, სულ რო არაფერი მოითხოვონ თქვენგან. უბრალოდ თავიანთი ხასიათით, თავიანთი დამოკიდებულებით ცხოვრებისადმი, ან თავიანთი წუწუნით წაიღებენ თქვენგან იმდენს, რომ თქვენ უბრალოდ კარგავთ სიცოცხლის ხალისს. აი თუ შეგიმჩნევიათ ასეთი რამ, რომ ასეთი პარაზიტი ადამიანების გვერდზე გეცლებათ ენერგია. გტკიდებათ თავი. ან რაღაცა პრობლემები იწყება, ხო? ზოგს ისეთი ცუდი თვალი აქვს, რომ უბრალოდ თვალით შეუძლია ისე გაგთვალოს, რომ ის დღე, როცა არის მასთან ურთიერთობის დღე, საერთოდ ჩავარდნილია, ხო? ნებისმიერი საქმე იმ დღეს წამოწყებული. მაგრამ თუ ეს არის ძალიან ახლობელი ადამიანი, რომელთანაც თქვენ ყოველდღიურად გიწევთ ურთიერთობა, ну მაშინ სურათი კიდევ უფრო მძიმდება, ხომ? აქედან გამომდინარე, ორგვარად შეიძლება ავხსნათ ეს გაშლა. ერთი ის, რომ თქვენ უნდა ჩაჭრათ ის ენერგეტიკული ბმა, რაც გაკავშირებთ ასეთ ტოქსიკურ წრესთან, ადამიანთან, ან ადამიანებთან, რომლებიც თქვენგან ქაჩავენ ენერგიას და თვითონ არაფერს არ გთავაზობენ სანაცვლოდ და ეს კავშირი არის არასწორი, არათანაბარი, უთანასწორო კავშირი, სადაც თქვენ იმყოფებით მუდმივად გამცემის როლში, ხოლო მეორე მხარე მუდმივად იკვებება იმ ბენეფიტებით, რომელსაც თქვენგან იღებს მუდმივად. და მეორეს მხრივ, ну, რიგი ადამიანების შემთხვევაში ესეთი რამეც შეიძლება იყოს. შეიძლება თავად თქვენ იყოთ მოწამლული ისეთი ენერგეტიკით, რომ იმყოფებოდეთ დეპრესიულ ვითარებაში. გქონდეთ ისეთი შინაგანი მდგომარეობა, შინაგანი სულიერი მდგომარეობა, როდესაც რამეზე ან ვინმეზე ხართ მიჯაჭვული და ამ მიჯაჭვულობის გამო თქვენ გიჭირთ ცხოვრების ჯანსაღ ტემპში და ჯანსაღ ჩარჩოებში წარმართვა. შეიძლება ვიღაცისთვის ეს იყოს რაღაცა წარუმატებელი ნაბიჯი ცხოვრებაში, რაც მოხდა წარსულში და თქვენ ამ წარუმატებელმა ნაბიჯმა და ეს ნაბიჯი ყველა კონკრეტულ ადამიანთან მიმართებაში იქნება, რა თქმა უნდა, ინდივიდუალური, ვიღაცისთვის ეს შეიძლება იყოს წარუმატებელი ფინანსური გარიგება, ვიღაცისთვის ეს შეიძლება იყოს მიზანი, რომელიც ჰქონდა ადამიანს დასახული და ან ვერ განხორციელდა, ჩაიშალა. ან ურთიერთობა, სადაც თქვენ ძალიან ბევრი ჩადეთ, დიდი რესურსი ჩადეთ. ყველაფერი გააკეთეთ იმისთვის, რომ ეს ურთიერთობა შემდგარიყო, მაგრამ არ გამოვიდა. არ გამოვიდა, იმიტომ რომ მეორე მხარე არ აღმოჩნდა სათანადოდ მომწიფებული და მომზადებული ამ ურთიერთობისთვის და შესაბამისად საპირწონედ ვერ შემოგთავაზათ ის, რასაც თქვენ ნამდვილად იმსახურებდით, როგორც ქალი, როგორც მოსიყვარულე პარტნიორი, ხო? და ამ ყველაფერმა თქვენში იმ ხელად ზვრები გამოიწვია და რა თქმა უნდა ეს ზვრები ნეგატიურ ზვრებს გულისხმობთ, რომ ჩაქრა ის ქალური ფემინური ენერგია, რაც
ანის ენთუზიაზმი, რაც იყო თქვენში შინაგანად ყოველთვის ის შინაგანი ცეცხლი და ამჟამად უბრალოდ მიუყვებით ცხოვრებას, აი ძალიან ისე უხალისოდ, უენერგიოდ, დეპრესიული ფონი, შესაძლებელია მძიმე დეპრესიული ფონის ეტაპს გადიოდეთ ახლა, დეპრესიულ ეტაპს გადიოდეთ თქვენს ცხოვრებაში, ამიტომ ტარო გეუბნებათ, რომ აუცილებლად მაქსიმალურად ეცადეთ, რომ ასეთ წარსულს, რომელმაც ამ მდგომარეობამდე მიგიყვანათ, მიუხუროთ კარი, ერთხელ და სამუდამოდ, გახსნათ თქვენი გული, მობილიზდეთ და დაიწყოთ მზადება ახალი კარის გახსნისთვის, იმიტომ რომ თქვენ ნამდვილად გაქვთ ის პოტენციალი, ის შინაგანი პოტენციალი, რომელიც აუცილებლად უნდა რეალიზდეს და ასე ფუჭად არ უნდა იკარგებოდეს, ხომ? აი აქ ჩვენ ვხედავთ ის თარკანს, ხმლების ოთხიანს, რომელიც მიუთითებს სწორედ იმ მოცემულობაზე, რასაც ვსაუბრობ, ეს არის ერთგვარი შინაგანი მოგზაურობა საუკეთესო შემთხვევაში, ამიტომ ჩემი რჩევა იქნება, რომ ამ ასე ვთქვათ მძიმე მოწყვლად ვითარებას, რასაც შესაძლოა გადიოდეთ ახლა, ხო, ამ ეტაპს ცხოვრებაში, უბრალოდ როგორც შინაგან მოგზაურობას ისე შეხედოთ. ყველა ადამიანის ცხოვრებაში დგება ესეთი პერიოდები, არავინ არც ერთი ჩვენთაგანი არ არის გამონაკლისი, ასე რომ ეცადეთ ამ ყველაფერშიც დაინახოთ სიკეთე. ამას ფსიქოლოგიის ენაზე უწოდებენ ფსიქოლოგიაში მეორად სარგებელს, ხო? ნებისმიერი ნეგატიური ვითარება თუ პერიოდი, რასაც გადის ადამიანი და ეჩვენება ერთი შეხედვით ჩანს ეს ყველაფერი როგორც ქვეყნიერების აღსასრული, სინამდვილეში ესე არ არის და ყველაზე მძიმე სიტუაციასაც კი შეიძლება ჰქონდეს თავისი დადებითი მხარე, როგორც ამბობენ, მედალს ორი მხარე აქვს. და შესაბამისად ეს მეორე მხარე არის სწორედ ის მეორადი სარგებელი, ის ჩაღრმავების და შინაგანი მოგზაურობის პერიოდი აუცილებლად აღმოგაჩენინებთ საკუთარ თავში თქვენი პიროვნების ისეთ მხარეებს, რომელსაც აქამდე არ იცნობით, იმ ძლიერ მხარეებს, რომელსაც აქამდე ვერ ხედავდით, რაც აუცილებლად დაგეხმარებათ ააშენოთ ახალი ეტაპი თქვენს ცხოვრებაში და რაც უფრო მალე დაიწყებთ ამას, მით უკეთესი თქვენთვის. ამიტომ ვფიქრობ, რომ საკმაოდ ცხადი და ნათელი მესიჯები მოგცეთ არომ პირველ ვარიანტთან დაკავშირებით. თუ მოვიდა ეს ინფორმაცია თქვენთან, ეს პროგნოზი თქვენთან, ჩემი თხოვნა იქნება, რომ დამიკომენტაროთ, ჩემთვის ძალიან საინტერესოა ეს ყოველივე, იმისთვის, რომ ვიგრძნოთ თქვენგან უკავშირი, რომ ნამდვილად ჩემს მიერ გაწეული ესეთი უანგარო ძალისხმევა მიდის ადრესატამდე, მიდის კონკრეტულ ადამიანებამდე, ვინც უსმენს ამ ყველაფერს, იაზრებს, აცნობიერებს და იყენებს თავისი, ვთქვათ, ცხოვრების უკეთესი, უფრო ნათელი მომავლის ასაშენებლად. ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომ მართლაც რომ საინტერესო იქნება თქვენის მხრიდან ამ უკავშირის გაზიარება, გაჟღერება. ასე რომ დამიწერეთ კომენტარების ველში პირველი ვარიანტი ვინც აერჩიეთ, რამდენად მოვიდა თქვენთან ეს ყველაფერი, ძალიან საინტერესო იქნება ნამდვილად თქვენი გამოცდილების გაზიარება. კარგით და მოდით ვნახოთ აბა მეორე ვარიანტი რას გვეტყვის, ხომ საინტერესოა მართლაც. მოდით მე ახლა დასტას ისევ ავჭრი და ნახოთ რა მოვა. მეორე ვარიანტის წარმომადგენლებისთვის რა უნდა დატოვოთ წარსულში, რა უნდა გაუშვათ თქვენი ცხოვრებიდან, რა უნდა დაასრულოთ, ხო? რა არის ის, რასაც აღარ აქვს უკვე არსებითი მნიშვნელობა დატვირთვა თქვენი პიროვნების განვითარებისთვის და ის, რაც არის აუცილებლად დასასრულებელი ცხოვრების ამ ეტაპზე. მეორე ვარიანტი. მოდით ვნახოთ მეორე ვარიანტი. რა უნდა დატოვოთ წარსულში? მეორე ვარიანტი.
საინტერესოა. მეორე ვარიანტის არკანებში ჩვენ ვხედავთ ერთის შეხედვით საკმაოდ პოზიტიურ მოცემულობას. ვფიქრობ, რომ თქვენი ცხოვრების ამ ეტაპზე რაღაც განსაკუთრებული გარდამტეხი ეტაპი არ უნდა იდგეს თქვენთვის, ვინც აერჩიეთ მეორე ვარიანტი. თქვენი ამჟამინდელი რეალობა სავსე უნდა იყოს ემოციებით, მოგზაურობით, შრომით და რაღაცა კონკრეტული არჩევანის თემატიკით. თავად თქვენ პირველივე არკანში ამოდიხართ, ვფიქრობ ეს სიგნიფიკატორი უნდა იყოს, მიუხედავად იმისა, რომ ესე კონკრეტულად არ ჩამითქვავს სიგნიფიკატორთან დაკავშირებით. თასების რაინდი ამოვიდა პირველივე არკანის სახით, ეს არის რომანტიკოსი, მეოცნებე, ემოციებით ადამიანი, რომელიც ემოციებით ხელმძღვანელობს, ადამიანი, რომელსაც ემოციური ავსება, ეიფორია, სიყვარული, რომანტიკა არის ცხოვრების ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი. და შესაბამისად, რა თქმა უნდა, ცხოვრების თქვენს ამ ეტაპზე ამჟამად სწორედ ესეთი თემები უნდა იყოს გაჟღერებული, ხომ, აქტიური. შესაძლებელია თქვენ ამჟამად თქვენი საქმიანობა დაკავშირებული იყოს ერთგვარ მოგზაურობასთან, ტრანსპორტირებასთან, გადაადგილებასთან, შრომასთან. შეიძლება ეს იყოს ხელსაქმე, შეიძლება ეს იყოს რაღაცა საკონსულტაციო საქმიანობა, როდესაც ადამიანები რაღაცა ჯგუფში ახორციელებენ ისეთ საქმიანობას, რომელიც დაკავშირებულია კონკრეტული კომპანიისთვის ან კონკრეტული ადამიანისთვის რჩევის მიცემასთან, კონსულტირების გაწევასთან, ან როგორც აღვნიშნე, ხელით შრომასთან, ხომ? რაღაცას ქმნით. ეს შექმნის პროცესი შეიძლება ფიზიკურ დონეზე იყოს მატერიაში გამოხატული კონკრეტული საკნების ნივთების სახით, ან როგორც აღვნიშნე, ეს შექმნის პროცესი და თვითონ ნაყოფი იყოს ინფორმაცია, ხომ? არამატერიალურ დონეზე გამოხატული შრომის ნაყოფი ინფორმაციის სახით. ტარო ამ შემთხვევაში თქვენ გირჩევდათ, რომ ის კონკრეტული არჩევანი, რომელიც დაკავშირებულია თქვენი ცხოვრების ამ ეტაპთან, მაქსიმალურად გონივრულად გააკეთოთ. იმიტომ რომ ფაქტია, რომ ნამდვილად რაღაცა კონკრეტული არჩევანის წინაშე დგას ადამიანი და ამ არჩევანს ვერ აკეთებს. და ამ ყველაფერს, ამ ყოფმანის მდგომარეობაში ყოფნას და ამ გზაზე ყოფნას, რაღაცა გამყოფ გზაზე ყოფნას, მიაქვს თქვენი ენერგია, თქვენი დრო და შედეგს ვერ იღებთ ვერანაირ კონკრეტულ შედეგს, ხო? რაღაცა ორი არჩევანი, ორი მდგომარეობა. შეიძლება ეს იყოს ორი ურთიერთობა, ორი ადამიანის სახით და ამ არჩევანში იყოთ გაჭედილი ბრძოლებში. ან შეიძლება ეს იყოს ორი საქმიანობა და ამ ორ საქმიანობას შორის ვერ აკეთებდეთ არჩევანს. შეიძლება ეს იყოს კონკრეტულად დაკავშირებული საცხოვრებელთან, ქვეყანასთან, ქალაქთან და თქვენ ვერ აგირჩევიათ სად უნდა იყოთ და სად უნდა იცხოვროთ. ძალიან ისეთი მიდგომები შეიძლება გქონდეთ ამ თემასთან მიმართებაში, უფრო ინფანტილური, მსუბუქი, არ უღრმავდებით თითქოს. და შესაბამისად ეს პროცესი ჯანჯილდება, იწელება დროში კონკრეტული შედეგების გარეშე, როგორც აღვნიშნე, და ამას მიაქვს თქვენი დრო და ენერგია. და შედეგები ჯერჯერობით არც არაფერი, ხო? აქ მთავარი რჩევა არის ის, რომ თქვენ აბსოლუტური დომინაცია უნდა აიღოთ ამ პროცესზე, მართოთ ეს პროცესი და არა პირიქით პროცესმა მდგომარეობამ არ უნდა გმართოთ თქვენ. საჭიროა ამ პროცესის მართვა და რაც შეიძლება მალე გონივრული გადაწყვეტილების მიღება იმისთვის, რომ რაღაცა შუა მდგომარეობაში არ იყოთ დიდხანს, ხო? ასევე საჭიროა
ბალანსის დაჭერა ორ ისეთ მდგომარეობას შორის, როგორიც არის შრომა, სამუშაო და სულიერი განვითარება. აი, ახლა მოვიდა ესე სპონტანურად ესეთი ინფორმაცია, რომ შესაძლებელია თქვენ ხართ ის ადამიანი, რომელიც ორ საქმეს არის შეჭიდებული. ერთი ეს არის სამუშაო საქმე, რომელსაც მიაქვს თქვენგან ენერგია, საკმაოდ დიდი ენერგია და მეორე ეს არის სულიერი განვითარება. რაღაცა კონკრეტული მიმართულებით სწავლის პროცესი. შეიძლება იყოს ეს, ხო? აი ამ ორ საქმეს შორის შეიძლება საჭირო იყოს კონკრეტული არჩევანის გაკეთება, რომელსაც ვერ აკეთებთ. ერთი არის უფრო შინაგანი სულიერი მოგზაურობა ეს ერთი, მეორე რაღაცას სწავლობთ, სწავლის პროცესში ხართ. და ეს სწავლის პროცესი შეიძლება ვიღაცისთვის ეს იყოს ასტროლოგია, ვიღაცისთვის ეს იყოს რაღაცა ვთქვათ სრულიად სხვა თემები, მაგალითად პროგრამირება, ხო? ვიღაცისთვის სრულიად სხვა სფერო, მაგრამ აქ მთავარი ყველასთვის, ვინც მეორე ვარიანტი აირჩია, არის ის, რომ რაღაცას სწავლობს ადამიანი და ეს სწავლის პროცესი მოითხოვს გარიდებას იმ სიტუაციიდან, რაშიც ის ამჟამად მატერიალურ სამყაროში, რაც აქვს ამ ადამიანს, ხო? ეს შეიძლება იყოს, ვთქვათ, სამუშაო, შრომითი პროცესი, ან შეიძლება იყოს ოჯახი, ხო, სადაც ადამიანი მარტო არ არის და ყავს ოჯახის სხვა წევრები, ხო, ახლა მე იმისკენ არ მოგიწოდებთ ნამდვილად, რომ რაღაცა ვთქვათ, ან სამსახურს თავი დაანებოთ, ან რაღაცა ოჯახის წევრებს გაუბრაზდეთ და გაუნაწყენდეთ, მაგრამ აქ იცით როგორი მდგომარეობაა? აქ ის მდგომარეობაა, რომ თქვენ სწორი ბალანსი უნდა დაიჭეროთ ამ ყველაფერში და ეცადოთ, რომ ეს პროცესი აკონტროლოთ, იმიტომ რომ ერთ მხარეს გადახრა იწვევს უფრო ვთქვათ, მეტი ორიენტირება მატერიაზე, ეს შეიძლება იყოს სამსახური, ეს შეიძლება იყოს ოჯახი, ხომ? იწვევს უკვე მეორე მხარის, ცხოვრების მეორე მხარის ჩავარდნას, როგორიც არის ვთქვათ, სწავლის პროცესი, შინაგანი მოგზაურობის პროცესი, შეიძლება იყოს თუნდაც მედიტაცია, ამის სწავლა, იოგა ვიღაცისთვის შეიძლება იყოს, ხო? და როცა ვთქვათ, აქცენტი კეთდება აი ამ სულიერ სწავლის პროცესზე და სულიერ განვითარებაზე, უკვე შეიძლება აქ უკვე აკლდება ენერგია ოჯახს, სამსახურს და ასე შემდეგ. ამიტომ ის თასების რაინდი, რომელიც ამოდის აქ საწყის ეტაპზე, ხომ, ეს არის უფრო ისეთი რომანტიკული ენერგიის მატარებელი ადამიანი, უფრო ემოციების ადამიანი, ამიტომ ჯამში ტარო გეუბნებათ, რომ თქვენ აი ეს ინფანტილური ზედაპირული რაღაცნაირი მეოცნებე დამოკიდებულება აი ამ პროცესებისადმი უნდა მიატოვოთ და უფრო მეტი დომინაცია უნდა მოიპოვოთ ამ პროცესებზე, იმიტომ რომ თუ ეს ასე არ მოხდება, მაშინ ეს რაღაცნაირი ვარდისფერი სათვალით ამ პროცესების ყურება საბოლოოდ არ მიგიყვანთ დადებით შედეგებამდე, ხო? იმიტომ რომ როცა ადამიანი რაღაც თავის კონკრეტულ რესურსს, დრო იქნება ეს ფინანსური რესურსი იქნება თუ სხვა რა დებს კონკრეტული მიმართულებით მას სურს, რომ შესაბამისი შედეგებიც მიიღოს, ხომ? და როდესაც თქვენ ამ რესურსს დებთ, მაგრამ ამავდროულად ძალიან ზედაპირულად უყურებთ პროცესს, რა თქმა უნდა, ის შედეგები არ დადგება თქვენთვის, ვერ მიიღებთ იმ შედეგებს, რისი მიღებაც გსურთ. ამიტომ ამ პროცესების მართვას მოითხოვს სამყარო თქვენგან და მეტ დომინაციას, მეტ კონტროლს და იმ მსუბუქი ზედაპირული მეოცნებე და რომანტიკული დამოკიდებულების მიტოვებას და დატოვებას წარსულში, რომელიც შესაძლოა გაქვთ ამ პროცესების მიმართ, ხო? შეიძლება იმაზე მეტის მოლოდინები გაქვთ, თუნდაც, ვიდრე მიიღებთ ამ პროცესისგან, თუნდაც ამ სწავლის პროცესისგან, ხო? იმიტომ რომ როდესაც სულიერი განვითარების გზაზე დგება ადამიანი, იქ ძალიან ბევრი მახეა დაგებული ილუზიების სახით და ხშირად ჩვენ ვგონი ადამიანებს, რომ აი მე ახლა აი ამ რაღაცას შევისწავლე, თქვათ ასტროლოგია შევისწავლე და მე ყველაფერი ჩემს ხელთ იქნება და ყველაფერს გამოვთვლი და ყველაფერს დავინახავ და ყველაფერს მივხვდები, ხომ? ეს ასე არ არის, რა თქმა უნდა, ეს პროცესი არის ძალიან ხანგრძლივი პროცესი, მოითხოვს
ათეულობით წელს იდეაში ეს ესეა, ამიტომ თუ გაქვთ ასეთი დამოკიდებულებები, რა თქმა უნდა, ამ ყველაფრის მიმართ საჭიროა მეტი ჩაღრმავება, მეტი სერიოზულობა და მეტი გულის, მეტი სიღრმე და მეტი სერიოზულობა. თუმცა თავისთავად მთლიან ვარიანტს მე ასე შევაფასებდი, რომ აქ ცუდი არაფერი არ ხდება. პირიქით, საკმაოდ დადებითია თვითონ სიუჟეტი, სურათი, სცენარი, მეორე ვარიანტის წარმომადგენლებისთვის უბრალოდ უფრო მეტი სერიოზულობის და მეტი დომინაციისკენ მოგიწოდებთ დარო. მეტად აიღეთ კონტროლის სვები ხელთ, ვიდრე ვთქვათ, გაქვთ დღეის მდგომარეობით. აი ასეთი გახლდათ მეორე ვარიანტი, ჩემო ძვირფასებო. დამიწერეთ თქვენი ვარიანტი, უпростоრად თქვენი უკავშირის შესახებ კომენტარებში, რამდენად მოვიდა ეს ყველაფერი თქვენთან ახლოს, რამდენად მიიღეთ ის ინფორმაცია, რასაც ელოდით. საინტერესო იქნება ნამდვილად. და მოდით ვნახოთ მესამე ვარიანტი. მე ხაურევ არკანებს და ამოვიღებ მესამე ვარიანტისთვის, რას გვეტყვის ტარო მესამე ვარიანტზე. რა უნდა დატოვოთ წარსულში, რა უნდა გაუშვეთ თქვენი ცხოვრებიდან, რამ დაკარგა სიცოცხლის უნარიანობა თქვენთვის ცხოვრების ამ ეტაპზე, ხო? საინტერესოა მესამე ვარიანტის წარმომადგენლებისთვის. რა უნდა დატოვოთ წარსულში? რა უნდა დატოვოთ წარსულში? პირველ რიგში ეს არის ფუჭი ნერვიულობა. ძალიან მაგრად უნდა ნერვიულობდეთ რაღაცაზე ან ვიღაცაზე. ეს არის ისეთი ნერვიულობა, რომელსაც არ აქვს არანაირი აზრი, ხო? უბრალოდ მიაქვს თქვენი ნერვები, თქვენი ჯანმრთელობა, მენტალური ჯანმრთელობა, ფსიქიკური ჯანმრთელობა პირველ რიგში. და შემდგომ, რა თქმა უნდა, ფიზიკური ჯანმრთელობაც, ხო? ნერვიულობა ანგრევს მთლიან ორგანიზმს დროთა განმავლობაში. რაზე ნერვიულობთ? რა არის ის, რაც გიფრთხობთ ღამის ძილს, რაც გაღვიძებთ შუაღამისას და არ გაძლევთ 7 ძილის საშუალებას, არ გასვენებთ. რა არის ეს ისეთი, რაც აფრთხობს თქვენს სიმშვიდეს? არის თუ არა ეს დაკავშირებული თქვენს ქალურ ფემინურ ენერგიებთან, იმიტომ რომ ჩვენ აქ ვხედავთ ქურუმ ქალს. ქურუმი ქალი ეს არის ჩვენში არსებული ქალური საწყისი, ქალური ენერგიები. ასევე შეიძლება ეს გარე გამოხატულების სახით იყოს სხვა პიროვნება, ისეთი ძლიერი ქალი. ქურუმი ქალი ეს არის ბრძენი ქალი, ხო? ქალი ჯადოქარი ქალი. ინტუიციური ქალი, რომელიც სიზმრებით იღებს ინფორმაციას, ინტუიციურად იღებს ინფორმაციას, არის ინფორმაციის მიმღები. შესაძლებელია ეს დაკავშირებული იყოს სწორედ ვიღაც კონკრეტულ პიროვნებასთან, ფარულ მტრობასთან და ეს მტრობა მოდის უფრო ქალისგან. ან შესაძლებელია ეს იყოს თქვენში არსებული შინაგანი ქალური მე, რომელიც გიკარგავთ მოსვენებას, განერვიულებთ და გამძიმებთ. ასევე რიგი ადამიანებისთვის შეიძლება ეს დაკავშირებული იყოს ადამიანთან, რომელთანაც არაბალანსირებულ და უბალანსებელ ურთიერთობაში იმყოფებით.
ის თქვენზე გაცილებით დაბლა დგას განვითარებით, ან არის ძალიან ახალგაზრდა. ვიღაცისთვის ეს შეიძლება იყოს შვილი, ვინც ძალიან განერვიულებთ. ვიღაცისთვის ეს შეიძლება იყოს თუნდაც პარტნიორი, მეუღლე, შეყვარებული, არაოფიციალური ურთიერთობის სახით, მაგრამ აქ ამ შემთხვევაში ეს პიროვნება თქვენზე ენერგეტიკულად განვითარებით დაბლა დგას. შესაძლებელია ამ ადამიანთან სწორედ ისეთ დაუბალანსებელ კომუნიკაციაში, ურთიერთობაში იმყოფებოდეთ, როდესაც თქვენ ხართ გამცემი ენერგიის და შესაბამისად იგივე უკუგებას, უკავშირს ვერ იღებთ, რაც ძალიან განერვიულებთ და გაშფოთებთ. თუმცა, რა თქმა უნდა, ეს ყველას არ ეხება, ეს შეიძლება იყოს რიგი ადამიანებისთვის ისეთი ვითარება, როდესაც ეს არ ეხება მაინდა-მაინც ურთიერთობას და ეს ეხება კონკრეტულად, თქვათ, ოჯახის წევრს, შვილს ამ შემთხვევაში. ან ასაკით პატარა, ძალიან პატარა ოჯახის წევრს, ხო, ვიღაცისთვის შეიძლება იყოს ძმა, ან თუნდაც სხვა ადამიანი, ხო, ვინცაც თქვენს ოჯახის წევრად მოიაზრებთ, ვისაც აძლევთ ენერგიას, ვისაც გული შეგტკივათ, ვისაც ნერვიულობთ. თავარი რჩევა, ჩვენ მაინც ვერ გავწდებით, რა თქმა უნდა, თავარ თემას ეს არის. ის თუ რა უნდა დატოვოთ წარსულში, არის ის, რომ თქვენ უნდა დატოვოთ წარსულში ეს ფუჭი ნერვიულობა და ამ ნერვიულობის შედეგად თქვენი შინაგანი თქვენში მიმდინარე შინაგანი დესტრუქციული პროცესები, რომელიც ანგრევს, შლის თქვენს ფემინურ მხარეს, თქვენს შინაგან ქალურ ენერგიებს, რომლებიც ნამდვილად ძლავრად უნდა იყოს თქვენში განვითარებული, მაგრამ ამ ეტაპზე ეს ენერგია მიდის ისეთი მიმართულებით, რომელსაც არ მოაქვს თქვენთვის სასიკეთო ცვლილებები, არამედ პირიქით იწვევს დესტრუქციულ ცვლილებებს თქვენს ცხოვრებაში, თქვენს ფსიქიკაში, თქვენს ცნობიერში, თქვენს მენტალურ აზროვნებაში და ხდება ერთგვარი გადახაზვა თქვენში არსებული ამ შინაგანი ბრძენი ქალისა იმ ფემინური ენერგიისა, რომელთაც დაჯილდოვდით დაბადებიდან, ხომ? დაგყვათ ესეთი უნარი, ესეთი შინაგანი მდგომარეობა. თქვენში არსებული შინაგანი ქალური ენერგია არის ძლიერი, მაგრამ ამ ეტაპზე არ არეალიზებული და მიმართული ისეთი ვექტორი გაქვთ აღებული, სადაც იკარგება, იფლანგება თქვენი ეს შინაგანი პოტენციალი. ფუჭად, რა თქმა უნდა. არაფერი სასიკეთო თქვენთვის ამას არ მოაქვს, პირიქით იწვევს შინაგან დესტრუქციას. დესტრუქციულ პროცესებს. ამიტომ მესამე ვარიანტს ვეტყოდი, რომ განთავისუფლდით ამ დაუბალანსებელი კონტაქტისგან, ჩაჭერით ეს მაკავშირებელი ძაფები და შეწყვიტეთ მუდმივად კვება თქვენი ყურადღების ენერგიით იმ კონკრეტული ადამიანის, რომელიც გაცლით აი ამ თქვენს ფემინურ ენერგიას. საბოლოოდ ყველას ეშველება, ყველა მიხედავს თავის თავს. ეს არის დათვური სამსახური, რომელსაც უწევთ. სრულიად უანგაროთ შესაძლებელია ადამიანს, იმიტომ რომ გიყვართ, გული შეგტკივათ, მაგრამ ეს არაფერი კარგის მომტანი არ არის თქვენთვის და საბოლოოდ არც მისთვის, იმიტომ რომ ჩვენ იმისთვის არ ვიბადებით, რომ ადამიანებს გულისხმობ, იმისთვის არ ვიბადებით, რომ მუდმივად ვიქცეთ სხვა ადამიანისთვის ტვირთად და გავხდეთ სხვისი სათრევი. ხო, მაინც ძალიან უხეშად ვსაუბრობ, მაგრამ ეს ესეა. ადამიანი იბადება იმისთვის, რომ თავად გაუმკლავდეს სირთულეებს
ის რაც მისი მოსაგვარებელია, რა თქმა უნდა, მოაგვაროს თავად მან და არ იქცეს ტვირთად სხვისთვის. რა თქმა უნდა, ჩვენ ადამიანები ვეხმარებით ერთმანეთს და მით უმეტეს მეგობრის, ოჯახის წევრის თანადგომა გვევალება, მაგრამ ეს როდესაც ხდება სწორ ურთიერთობაში, ხომ, სწორი ურთიერთობის კონტექსტში, მაგრამ როდესაც ადამიანი იქცევა პარაზიტად, მიაქვს თქვენგან, მაგრამ ამავდროულად შეიძლება ვერც ხედავს ამ სიკეთეს და მაინც უმადურია, ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ესიერად უნდა გააცნობიეროთ და თავადვე ჩაჭრათ ის ენერგეტიკული კავშირი, რომელიც გაცლით თქვენს შინაგან ენერგიებს და საბოლოოდ მიგიყვანთ საკმაოდ მძიმე ვითარებამდე. აი ესეთი გახლდათ მესამე ვარიანტი, ჩემო მეგობრებო. საინტერესო ვარიანტები იყო, ვფიქრობ, და მიწერეთ თქვენი კომენტარები, თქვენი შეხედულებები, თქვენი აზრები გაშლასთან დაკავშირებით, მოგკითხულობ კომენტარებს. და რა თქმა უნდა, ძალიან სასიამოვნოა თქვენგან ყურადღების და უკავშირის მიღება, ხო, ჩემთვის. ეს მაძლევს мотивაციას, რომ კიდევ უფრო მეტი ეზოთერული შემეცნებითი თემები შემოგთავაზოთ, მეტი ცოდნა გავაზიარო, იმიტომ რომ ვფიქრობ, ადამიანებს გვჭირდება, სასიცოცხლოდ გვჭირდება სულიერი განვითარება დღევანდელ ეპოქაში. იმისთვის, რომ ავიღოთ სწორი კურსი, სწორი მიმართულება და იმისთვის, რომ ვიქცეთ სამყაროს უზარმაზარი სამყაროს კონსტრუქციულ ნაწილად და არა დესტრუქციულ ნაწილად, ხომ? იმიტომ რომ სამყარო ამას არ გვაპატიებს და ის მყისიერად აღადგენს ბალანს, თუკი ჩვენ შევიტანთ დისონანს მის ძალიან ესე საათის მექანიზმივით აწყობილ კონსტრუქციაში, ხო? რასაც სამყაროს ოკეანე ჰქვია. პირად სეანსებთან დაკავშირებით ტრადიციულად გავაჟღერებ თქვენთვის, რომ ვისაც გსურთ პირადი სეანსის დაჯავშნა, იქნება ეს ტაროს სეანსი, თუ ბედის მატრიცის ანალიზის შედგენა, ასევე რიტუალური ენერგეტიკული მხარდაჭერისთვის შეგიძლიათ მომწეროთ პირადში მესენჯერში, Facebook-ის ან Instagram-ის მესენჯერში. დროებით შეხვედრამდე.